მართალია, სოციალურ მედიაში ფიტნესიდან და ველნესიდან კონსპირაციულ თეორიებსა და ანტისემიტიზმამდე გადასვლა დიდად არ ჭირდება. ახალი კვლევის მიხედვით, რომელიც ანტისემიტიზმთან ბრძოლის მოძრაობის კვლევითმა ცენტრმა გამოაკვაკნა, Instagram-ის რეკომენდაციების ალგორითმს მარტივად შეუძლია მომხმარებლები ჩვეულებრივი კონტენტიდან სიძულვილის შემცველ მასალასა და ნაცისტურ პროპაგანდამდე მიიყვანოს. კვლევამ გამოიყენა ორი ნეიტრალური Instagram-ის ანგარიში, რომლებიც ფიტნესისა და ველნესის ინფლუენსერებს მიხვებოდნენ და მომხმარებლის აქტიური განზრახვის გარეშე ორივე ანგარიშს უკვე პირველ 2 დღეში აჩვენეს კონტენტი, რომელიც სიძულვილის ენასა და შეთქმულების თეორიებს ავრცელებდა. მესამე დღისთვის კონტენტის მესამედზე მეტი აშკარად ანტისემიტური იყო. ეს ეწოდებულმა ნარატიულმა ხიდებმა, როგორიცაა სამედიცინო ინდუსტრიებისადმი უნდობლობა, ანტიესტაბლიშმენტური კონტენტიდან შეთქმულების თეორიებსა და აშკარა სიძულვილამდე, ანტისემიტურ კონტენტში ბიძგი მისცა პროცესს. ჩვენთან ერთად ამ თემაზე სასაუბროდ შემოგვიერთდა დოქტორი ასაფ რამიროვსკი, ორგანიზაცია მშვიდობისთვის მეცნიერები ახლო აღმოსავლეთში აღმასრულებელი დირექტორი. აქ ჩვენ გვაქვს 3 დღე, რომ ფიტნესიდან სიძულვილის ენამდე მივიდეთ. რა ხდება აქ და როგორ შეიძლება ამის თავიდან აცილება სოციალურ მედიაში? კარგით, როგორც ყოველთვის, მადლობა მოწვევისთვის. აქ ჩვენ ვხედავთ ანტისემიტიზმის ნორმალიზაციის პროცესს, რომელიც მიმდინარეობს ყველა სოციალური მედიის პლატფორმის გამოყენებით. ცხოვრობთ infotainment-ის ეპოქაში და ყველა რეაგირებს იმაზე, რასაც ანტისემიტიზმის ეკოსისტემად მიიჩნევს. ეს არის უკუშემოტევის და ინფონის ნაწილი, რომელმაც რეალურად შესაძლებელი გახადა ის, რასაც დღეს ხედავთ პოლიტიკურ კონტექსტში. და ტოქსიკურობა შეერთებულ შტატებში, რაც აისახება იმ კანდიდატებზე, რომლებიც აირჩევიან, იცით, სადაც ანტისემიტიზმი განუყოფელი ნაწილია პროგრესული წრისა და მთლიანად დემოკრატიული პარტიისთვის. მაგრამ მთელი ეს იდეა, რომ ის რაც აქ ვიხილეთ, მსგავსი კადრები, როგორიც იყო ბანაკებში 1007-ის დასაწყისში, ეს კვლავაც ყვავის. და ბევრი არ ჭირდება, როგორც აქ ხედავთ, რომ გამოიწვიოს რეაქცია. ჩვენ ვიხილეთ მსგავსი კადრები ისრაელის დღის აღლუმამდე ნიუ-იორკში. ეს ყველაფერი ხდება მყისიერი დაკმაყოფილების ფონზე და მთავარი ისაა, რომ ფაქტებს მნიშვნელობა არ აქვს. ვფიქრობ, ეს არის მთავარი. ჩვენ უნდა ვიყოთ პასუხისმგებლიანები ამ პლატფორმების გამოყენებისას და გქონდეს რეალური კონტექსტი, რადგან ეს ყველაფერი არ არსებობს. და ფაქტია, რომ სწორედ ინფლუენსერები მართავენ ამ ნარატივებს, რომლებსაც საერთოდ არ აქვთ კონტექსტი, რაც კიდევ ერთხელ აჩვენა ბოლო დროს გამოქვეყნებულმა სისხლის ცილისწამების სტატიამ, რომელიც ნიკოლას კრისტოფმა დაწერა New York Times-ში. ყველა იმ ანტისემიტური სტერეოტიპით, რომლებიც ყველგან ფართოდ ვრცელდება. ამიტომ ეს ყველაფერი უფრო სწრაფად და ინტენსიურად ვრცელდება სოციალურ მედიაში და ადამიანები რეაგირებენ ამაზე, რაც ყველაზე დიდი პრობლემაა და მოქმედებენ ძალადობრივი გზებით, როგორც თქვენც აჩვენეთ თქვენს ვიდეოში ნიუ-იორკში. მაშ, რა შეუძლიათ მომხმარებლებს, რომ იყვნენ უფრო პასუხისმგებლიანები? თუ მათ აჩვენებენ ასეთ კადრებს და არ იციან ნამდვილია თუ პალბი, რა შეუძლიათ გააკეთონ, რომ იყვნენ უფრო პასუხისმგებლიანი მომხმარებლები? მხედველობაში მაქვს. ვფიქრობ, რომ კონტექსტს აქვს მნიშვნელობა, ინფორმაციას აქვს მნიშვნელობა და ერთი წყარო არ არსებობს, რომელიც ყველაფერზე პასუხს გაგცემთ. ასევე ეს თავად კომპანიებსაც ეხებათ. ვფიქრობ, ამაზეც უნდა ვისაუბროთ, ხომ ასეა? მეტას და სხვა სოციალური მედიის პლატფორმების პასუხისმგებლობა, რაც შეეხება მათ ვალდებულებას წაშალონ სიძულვილი და დისკრიმინაცია ამ პლატფორმებზე, რაც ხშირად თავად მათი სისტემების მიერ ძლიერდება და გააქტიურდება და ამ ყველაფრის აღმოფხვრა. ჩვენ ვიხილეთ მსგავსი შეშფოთება 1007-ის შემდეგაც, როდესაც TikTok-ი ბოროტად გამოიყენებოდა ჰამასის პროპაგანდის გასაძლიერებლად. იცით, ოპოზიცია იქ მუშაობს 24 საათი, კვირაში 7 დღე. ჰამასი და მუსლიმთა საძმო დიდ აპარატს ფლობენ შეერთებულ შტატებში და მთლიანად ევროპაში და ისინი ამ აპარატს იხენებენ და ბოროტად იყენებენ. და სწორედ ისინი ახდენენ გავლენას ახალგაზრდა თაობაზე, რომელიც ამას ნამდვილად იჯერებს და მთლიანად ეთანხმება. ასე რომ ეს ნამდვილად საგანგაშოა ჩვენთვის, რომ დავიწყოთ თავად კომპანიებიდან, მაგრამ ეს იწყება სახლიდანაც. ასევე იწყება საგანმანათლებლო დაწესებულებებიდან, სადაც საჭიროა რეალური კონტროლის მექანიზმების დანერგვა იმის დასადგენად, რა არის სინამდვილე და რა არის პროპაგანდა. და ეს ნამდვილად სიზიფეს საქმეა, რომ გაუნკლავდე ამ მასიურ აპარატს, როცა ყველა ონლაინ ცხოვრობს და იყენებს ტელეფონებს იმისთვის, რომ განსაზღვროს როგორ, სად და როდის აკეთოს საქმე. ეს დიდი ამოცანაა, მაგრამ პირველი ნაბიჯი უბრალოდ ამაზე საუბარია. დოქტორი ასაფ რამიროვსკი, ძალიან სასიამოვნოა, რომ ჩვენთან ერთად ხართ იოთ News English-ზე ამ მნიშვნელოვანი თემის განსახილველად. მადლობა, რომ ჩვენთან იყავით.